ეს შუა საუკუნეებით დათარიღებული დმანისის ნაქალაქარია. ისტორიული ადგილი, რომელიც სოფელ პატარა დმანისის მიმდებარედ არის აღმოჩენილი. 13 ჰექტარ ფართობზე გაშლილი ტერიტორია შიდა ციხეს, საიდუმლო გვირაბს, აგრეთვე საერო და საკულტო ნაგებობებს აერთიანებს. სიძველიდან გამომდინარე აუცილებელია მისი სისტემატიური მოვლა პატრონობა, რადგან ის, რამაც ჩვენი ქვეყნის ისტორიული წარსული შემოგვინახა, კიდევ დიდხანს შენარჩუნდეს. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ორგანიზაციის მოძრაობა კულტურული მემკვიდრეობისთვის ტრადიციული სეზონური კამპანია. ის ქვემო ქართლში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მცენარეული საფარისგან გაწმენდა დასუფთავებას ითვალისწინებს. კამპანიის მიზანი არის ერთი, ჩვენ თუ ვერ ვახერხებთ ძეგლების რეაბილიტაციას, მისი მოვლა პატრონობა მაინც უნდა შეგვეძლოს. ყოველ წელს უფრო და უფრო მეტი მსურველი ითხოვს კამპანიაში ჩართვას. ვფიქრობთ უკვე რომ ის მასშტაბური გახდეს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დღეს ჩვენ აქ ვნახეთ ადგილობრივი მოსახლეობაც თავისი ოჯახებით, ბავშვებით ამოსული, რომლებმაც ასევე სურვილი გამოთქვეს, რომ მიიღონ ღონისძიებაში მონაწილეობა. ნაქალაქარის უნიკალური ისტორიული ძეგლი მის ცენტრში მდებარე დმანისის სიონი, იგივე დმანისის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარია. სამეკლესიანი ბაზილიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნიმუში მე-11 საუკუნით თარიღდება. ის აგურითა და რუხი ფერის ქვით არის აგებული. საკურთხეველში კი მე-13-მე-14 საუკუნის მოხატულობაა შემორჩენილი, წმინდანთა გამოსახულებები და წარწერები. ეს წარმოადგენს საკათედრო ტაძარს და ამავე დროს იყოს სამეფო ტაძარიც, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ აქ გვაქვს ის სამეფო სიმბოლოები გამოსახული, როგორც ტაძარზე, ასევე დმანისის ღვთისმშობლის სასწაულმოქმედ ხატზე, რომელშიც სამეფო გვირგვინი და სკიპტრა არის სიმბოლოების სახით ღვთისმშობელთან დაკავშირებული. ჩვენ დიდად მადლიერები ვართ, რომ ესე მოვიდნენ ამდენი ადამიანები, ახალგაზრდები მათ შორის და თავიანთი ნებასურვილით სრულიად უანგაროდ მოაწესრიგეს ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ვსურებდი, რომ გაგრძელებულ იყოს ეს ლამაზი ტრადიცია. დმანისის სიონი აბულმუგის სპარსული აბანოსა და სათხის მონასტრის შემდეგ მესამე ძეგლია, რომელიც კამპანიის ფარგლებში ხემცენარეებისგან სრულად გაიწმინდა. დასუფთავების სამუშაოებში ადგილობრივ მოხალისეებთან ერთად დმანისის მუნიციპალიტეტის მერიისა და კომპანია RMG-ს გარემოსდაცვითი დეპარტამენტის წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. აღნიშნული ტერიტორია დმანისის მუნიციპალიტეტში არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული კუთხით, ამიტომ ჩვენ მუნიციპალიტეტის მერია, მუნიციპალიტეტის საკრებულო და ორგანიზაცია კულტურული მემკვიდრეობისათვის ყოველწლიურად ტრადიციულად აღნიშნულ ტერიტორიას ვასუფთავებთ ტურისტებისთვის. გადაადგილება და ნებისმიერი ადგილის დათვალიერება უფრო მარტივია. მესამე წელია ზედიზედ ამოვდივართ ამ ლამაზ ობიექტზე. ვთქვით, რომ დავასუფთავოთ, რომ ჩამოსული უცხოური ტურისტი იქნება თუ ქართველი ტურისტი იქნება, შემდგომ ნახოს ეს სილამაზე, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ინფორმაცია გაიტანოს ქვეყნის გარეთ. ისტორიული ძეგლების გაწმენდა დასუფთავება 2021 წლიდან დაიწყო. აქტივობას ორგანიზაცია მოძრაობა კულტურული მემკვიდრეობისთვის და კომპანია RMG-ს გარემოსდაცვითი დეპარტამენტი ერთობლივად ახორციელებენ. ხულუტის ციხე-დარბაზი, ფიტარეთის მონასტერი, ასევე მუშევანის მეათე და გვიანი შუა საუკუნეების კულტურული ძეგლები კი ის უნიკალური ადგილებია, რომელთა დასუფთავებაც უახლოეს მომავალშია ჩანიშნული.